თავი მესამე და მწყემსავდა მოსე თავისი სიმამრის, მიდიანელი მღვდლის ითროს ფარას. წაასხა ერთხელ ცხვარი უდაბნოს იქით და მიადგა ღმერთის მთას ხორებს და გამოეცხადა მას უფლის ანგელოზი ცეცხლის სალში მაყლოვანის შუაგულიდან. ხედავს, ცეცხლმოდებულია მაყლოვანი, მაგრამ არ იწვის მაყლის ბუჩქი. თქვა მოსემ, მივალდა ვნახავ ამდით სანახაობას, რატომ არ იწვის მაყლოვანი. იხილა უფალმა, რომ მობრუნდა მოსე სანახავად და მოუწოდა მას ღმერთმა მაყლოვანის შუაგულიდან. მოსე, მოსე, უთხრა, აქა ვარ. უთხრა მას უფალმა. ნუ მოუახლოვდები, გაიხადე ფეხსა მოსი ფეხთაგან, რადგან ეს ადგილი, რომელზეც დგახარ, წმიდა მთაა. უთხრა, მე ვარ მამა შენის ღმერთი, ღმერთი აბრაამისა, ღმერთი ისაკისა და ღმერთი იაკობისა. სახე დაიფარა მოსემ, რადგან შეეშინდა ღვთის ხილვა. უთხრა უფალმა, ვიხილე ჩემი ხალხის ტანჯვა, რომელიც ეგვიპტეშია და შევისმინე ზედამხედველთაგან გამწარებულთა ღაღადი, რადგან ვიცი მათი სატკივარი, და ჩამოვედი, რომ ვიხსნა ისინი ეგვიპტელთაგან და მივიყვანო მაგ ქვეყნიდან, კარგ და ვრცელ ქვეყანაში, სადაც მოედინებარ ძედა თაფლი, ქანაანელთა, ხეთელთა, ამორელთა, ფერიზელთა, ხიველთა, იებუსელთა მხარეში. აჰა, მოაღწია ჩემამდე ისრაელის შვილთა ღაღადმა და ვიხილე ჩაგვრაც, რომლითაც ეგვიპტელნი ჩაგრავენ მათ. ახლა წადი, მე მიგავლენ ფარაონთან და გამოიყვანე ჩემი ხალხი, ისრაელის ძენი ეგვიპტიდან. უთხრა მოსემ ღმერთს, ვინ ვარ მე, რომ წავიდე ფარაონთან და ეგვიპტიდან გამოვიყვანო ისრაელის ძენი? უთხრა ღმერთმა, მე ვიქნები შენთან და აი ნიშანი შენთვის, რომ მე მიგავლინე. გამოიყვან რა ხალხს ეგვიპტიდან, ამ მთაზე სცემთ თაყვანს ღმერთს. უთხრა მოსემ ღმერთს, აჰა, მივდივარ ისრაელის შვილებთან და ვეტყვი მათ, თქვენი მამა პაპის ღმერთმა მომავლინა მეთქი თქვენთან, და თუ მკითხეს რა არისო მისი სახელი, რა ვუპასუხო? უთხრა ღმერთმა მოსეს, მე ვარ, რომელიც ვარ, და თქვა, ასე უთხარი ისრაელის შვილებს, მე ვარმა მომავლინა თქო თქვენთან. კიდევ უთხრა ღმერთმა მოსეს, ასე უთხარი ისრაელის შვილებს, უფალმა, თქვენი მამების ღმერთმა, აბრაამის ღმერთმა, ისაკის ღმერთმა და იაკობის ღმერთმა მომავლინა თქვენთან. ესაა საუკუნოდ ჩემი სახელი და ეს არის ჩემი სახსენებელი თაობიდან თაობამდე. წადი და შეკრიბე უყუცესნი ისრაელისა და უთხარი მათ, უფალი, თქვენი მამების ღმერთი გამომეცხადა, ღმერთი აბრაამისა, ისაკისა და იაკობისა, და მითხრა, გაგიხსენეთ თქვენ და ვიხილე, როგორ გექცევიან ეგვიპტეში, და ვთქვი, რომ გამოგიყვანდით ეგვიპტის სატანჯველიდან ქანაანელთა, ხეთელთა, ამორელთა, ფერიზელთა, ხიველთა და იებუსეველთა ქვეყანაში, ქვეყანაში, სადაც რძე და თაფლი მოედინება. შეისმენენ შენს ნათქვამს, მიხვალ ეგვიპტის მეფესთან, ისრაელის უხუცესებთან ერთად და ეტყვით მას, უფალი, ებრაელთა ღმერთი გამოგვეცხადა, გაგვიშვი უდაბნოში სამი დღის სავალზე და შევწირავთ მსხვერპლს უფლისთვის, ჩვენი ღმერთისთვის. ვიცი, რომ არ დაგრთავთ ეგვიპტის მეფე წასვლის ნებას, თუ მაგარი ხელით არ ვაიძულებ. გავიწვდი ხელს და განვგმირავ ეგვიპტეს ყოველი ჩემი სასწაულით, რომელთაც მოვახდენ მის შუაგულში, და ამის შემდეგ გაგიშვებთ იგი. მადლს ვაპოვნინებ ამ ხალხს ეგვიპტელთა თვალში, და როცა გამოხვალთ, არ იქნებით ხელცარიელნი. ითხოვოს ყოველმა ქალმა თავისი მეზობლისა და თავისი მდგმური ქალისგან ნივთი ვერცხლისა და ნივთი ოქროსი და სამოსელი. შემოსეთ თქვენი ძენი და თქვენი ასულნი და ასე გაძარცვეთ ეგვიპტელნი.